Strategiului partnerobis da amqarebis shemdeg martvali gundi chinetan politikur-ekonomikuri tanamshromlobis gaghrmavebas prioritetul sakitkha datskhadebs. Am miznit kartuli otsnobis liderebis shekhodrebi Pekinis shemdeg Shanghaishe gakrtselda. Kartuli delegatsia amjerat Shanghai sabchos khelmtsvanelobam miigo. Vizitis dghis tsesrigis tsiritadi mimartulebebi iqo akhali investitsiebis mozidva sakartveloshi politikur da biznes tsrebtan kontaktebis gazlieba da abreshumis gzis momavali. Evropa-Aziis damakavshirebeli marshrutis mimart chinetis mkhridan gansakutrebuli interesia. Sakartvelos ki amgzaze საკონცო გეოპოლიტიკური ფუნქცია აქვს. Რა შედეგებით სრულდება სიდიდით მეორე ეკონომიკის ქვეყანაში ხუთდღიანი ვიზიტი ნოდარ ჩაჩუა შანხაიდან. Tiah cartul este nebis lidera bis vizitei. Chinezii s-au axat Republica și cu dașulda și vidit rizgândul obașe cartul delegației și xodre bicondat. Rogos Pekin și aseve Shanghai și își niște xodne rogos să canon de blorganos aseve agmasrule beli xel suplavizarom madgenlebs de aseve martueli partiis sagareomii martule bis pirvel pirebs martueli partiis romlis motivitat își niște chinezii s-au axat Republica și opebian chinezii s-au cartulos strategiuli partneria gasul cel sagnișnuli xelșecule baga promda da da am xelșecule ების ფარგლებში თანამშრომლობა რამდენიმე მიმართულებით იგეგმება. Პირველი ეს არის ეკონომიკური მიმართულება და ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით საინტერესოა საქართველოსთვის შუა დერეფნის პროექტი, რომლის მიხედვითაც ჩინეთიდან ევროპაში საქართველოს გაურით მოხდება ტვირთების გადაზიდვა და ამ ჯაჭვში საქართველოს უმნიშვნელოვანესი როლი აქვს. Გარდა ამისა შეიძლება გამოვყოთ პოლიტიკური თანამშრომლობა ჩინეთთან და ამ მიმართულებით აღსანიშნავია გაეროსში ჩინეთის როლი, გაეროს უშიშროების საბჭოში. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა მუდმივი მოქმედი წევრია, შესაბამისად ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით საქართველოს გაეროსში ჩინეთის მხარდაჭერის იმედი აქვს. Გარდა ამისა აღსანიშნავია ასევე ის სავაჭრო ხელშეკრულება, რომელიც 2017 წლიდან ჩინეთს საქართველოსთან აქვს და შესაბამისად ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩინეთს საქართველოს შორის ვაჭრობის დინამიკა მზარდია და ამ მიმართულებით პოტენციალის ათვისება კიდევ უფრო მეტად იგეგმება. შესაბამისად ქართული დელეგაციის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ ამ ვიზიტის შემდეგ ჩინეთ-საქართველოს შორის ურთიერთობები კიდევ უფრო ღრმა გახდება და კიდევ უფრო მეტად მოხდება იმ პოტენციალის ათვისება, რომელიც ორი ქვეყნის ურთიერთობებს შორის არსებობს. Ქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრები მართველი პარტიის საგარეო გუნდის ხელმძღვანელობასთან, მინისტრის მოადგილესთან, ასევე ვაჭრობის მინისტრის მოადგილესთან, ქონდა შეხვედრა ეროვნული სახალხო კონგრესის თავმჯდომარის მოადგილესთან და ასევე შანხაის ქალაქის ხელმძღვანელობასთან. პოტენციალი არის ძალიან დიდი, ჩვენი სურვილია, ჩვენი მიზანია გავაღრმავოთ თანამშრომლობა ჩინეთთან სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა მიმართულებით, ჩარჩან როგორც ის სიტყვილი მოეწერა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებას, რაც ქმნის ძალიან კარგ საფუძველს იმისათვის, რომ გაღრმავდეს თანამშრომლობა, პარტნიორობა აბსოლუტურად ყველა სფეროში. რა თქმა უნდა, პოლიტიკური თანამშრომლობა არის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებული პოტენციალი გვაქვს ეკონომიკის სფეროში, მაქსიმალურად უნდა ავითვისოთ ეს პოტენციალი. Იყო ძალიან შედეგიანი ვიზიტი, ვინაიდან ჩვენ გავცვალეთ არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია, როგორც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, ასევე საქართველოში თანამშრომლობის თვალსაზრისით. Მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩინეთის როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებაში აფასებენ იმ თანამშრომლობას, რომელიც არსებობს საქართველოსთან და ამავდროულად ხედავენ იმ დიდ მნიშვნელოვან პოტენციალს, რომელიც ამ თანამშრომლობას გააჩნია. Რა თქმა უნდა, თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენმა ქვეყანა საქართველომ უნდა განავითაროს შუა დერეფნის პოტენციალი, აუცილებლად ამ ყველაფერში მონაწილეობა უნდა მიიღოს ჩინეთმა და ჩინეთი ამისთვის მზად არის. ჩინეთს საქართველოსთან ეკონომიკური თანამშრომლობის საკმაოდ დიდი ტრადიცია აქვს. ეს თანამშრომლობა ბოლო წლების განმავლობაში კიდევ უფრო მყარი გახდა, თუმცა ეკონომიკური თანამშრომლობასთან ერთად აუცილებელია პოლიტიკური თანამშრომლობა ორ ქვეყანას შორის და ყველა თანხდება, როგორც ჩინური, ასევე ქართული მხარის წარმომადგენლები, რომ ეს ვიზიტი კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ორი ქვეყნის დაახლოების თვალსაზრისით პოლიტიკური მიმართულებით. ქართული დელეგაციის წარმომადგენლებმა ვიზიტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში უკვე დაასრულეს და ისინი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას დღეს დატოვებენ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა შანხაიდან.